მართლმადიდებლობისა სასანთლეო და ეკლესიისა სიმტკიცეო და მოძღვარო, მონაზონთა სამკაულო, ღვთისმეტყველებისათვის მბრძოლო უბრძოლველო, საკვირველთ მოქმედო გრიგოლ თესალონიკისა სიქადულო, გადაგებელო საღმრთოისა მადლისაო, ევედრე ქრისტესა ღმერთსა მარადის ცხოვრება ცულთა ჩვენთა. დიდი მარხვის მეორე გვირიაგეს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა გრიგოლ პალამას ხსენებას აღნიშნავს. მის მიერ მტრების მხილება, ერედიკოსების წინააღმდეგ ბრძოლა ეკლესია მე-14 საუკუნეში მართლმადიდებლობის მეორეზე იმადაღიარა და სწორედ ამიტომ დაწესდა წმინდა მღვდელმთავრის ხსენება დიდი მარხვის მეორე გვირიაგეს. წმინდა გრიგოლი მცირე აზიაში დაიბადა, თუმცა მტრის შემოსევის შემდეგ ის ოჯახთან ერთად კონსტანტინოპოლში წავიდა, სადაც ისინი იმპერატორმა შეიფარა. მამის გარდაცვალების შემდეგ გრიგოლი საგზრდა განათლებაზე დედა ზრუნავდა. იმპერატორს სურდა ჭაბუკი სამხედრო სამსახურისთვის მოემზადებინა, მაგრამ თავის ძმასთან ერთად ათონის წმინდა მთას მიაშურა, სადაც ისინი დამკვიდრდნენ ვათოპედის მონასტერში. იქ გრიგოლი მალე ბერად აღიკვეცა და ღირსი გახდა წმინდა იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადებისა. როდესაც წმინდანის სულიერი მოძღვარი გარდაიცვალა, მან ათანასეს ლავრას მიაშურა. იქიდან კი გალოსიის მცირე სავანეში გადასახლდა. რამდენიმე წლის შემდეგ უფლის რჩეული განერიდა თურქების თავდასხმას და თესალონიკში წავიდა, სადაც მღვდლად დაასხეს ხელი. მისი ქადაგებებით უამრავი ადამიანი ქრისტიანული ცხოვრების ჭეშმარიტ არ სწდებოდა. მალე ნეტარი კვლავ ათონზე დამკვიდრდა. მან სამოღვაწეოდ წმინდა საბას სკიტი აერჩია, მაგრამ მალე მოუხდა მისი დატოვება, რადგან ესთიგმენის მონასტრის წინამძღვრად დაადგინეს. მდომარებისაკენ მიდრეკილი ხუცესი მალე კვლავ საბას სკიტში დაბრუნდა და იქ განმარტოვდა. იგი სიკვდილამდე განაგრძობდა საღვთისმეტყველო მოღვაწეობას. მისი ნაშრომებიდან განსაკუთრებით აღსანიშნავია წმინდა წერილის სახარებისა და სამოციქულოს განმარტება. წმინდა გრიგოლის ცხოვრება აღსავსე იყო განსაცდელებით. ერთხელ პატრიარქმა ის ეკლესიიდან განკვეთა და სამი წლის განმავლობაში ციხეში ხავდათ გამოწყდეული. უფალიც არ აყოვნებდა წყალობას. წუხარებას სიხარული მოსდევდა. გათავისუფლების შემდეგ მას თესალონიკის მთავარეპისკოპოსად დაასხეს ხელი, თუმცა იქაურებს მაშინვე არ მიუღიათ ის მღვდელმთავრად. კვლავ განსაცდელი მოივლინა წმინდას. კონსტანტინოპოლისაკენ მიმავალი თურქებმა დაატყვევეს და ერთი წელი სხვადასხვა ქალაქში მონასავით ყიდდნენ. მიუხედავად ასეთი გაჭირვებისა, იგი მადლობდა უფალს. განადიდებდა მას და ხალხს ჭეშმარიტ სარწმუნოებას უქადაგებდა. ნეტარი გარდაცვალებამდე მხოლოდ 3 წლით ადრე დაუბრუნდა თავის კათედრას. სიცოცხლის მიმწუყრზე მან საღვთო გამოცხადებით წმინდა იოანე ოქროპირი იხილა. წმინდა გრიგოლ პალამა 1359 წელს 63 წლის ასაკში შეხვედრა სული უფალს. მისი ცხოვრება და მოსახსენებელი კანონი შეადგინა პატრიარქმა ფილოთეოზმა. წმინდა გრიგოლ პალამას უკავშირდება ისიხასტური მოძრაობის საღვთისმეტყველო მსჯელობებში ჩართვა. აღნიშნული სახელწოდება წარმოსდგება სიტყვიდან ისიხია, რაც სიტყვა სიტყვით სიმშვიდეს ნიშნავს. ისიხაზმი გამოხატავს შვიდ მდგომარეობას. როდესაც ადამიანი თავისუფლდება გონება გაფანტულობისაგან და ლოცვით მთლიანად გადაერთვება შინაგან სამყაროში, რაც ხელს უწყობს ღმერთთან უფრო მჭიდრო კავშირს და სულიწმინდის მადლის წვდომას. წმინდა გრიგოლ პალამას მოღვაწეობისას ათონის წმინდა მთა ისიხასტური მოძრაობის ცენტრი გახდა. აღსანიშნავია, რომ წმინდა დოგმატურ პოლემიკაში არა პირადი წამოწყებებით, არამედ ათონის სულიერ ხელმძღვანელთა დავალებებით ჩაერთო. ისიხასტთა სულიერი ცხოვრების წესს გაეცნო მეცნიერი ბერი ბარლა, რომელმაც მათი კომის მიერი ქმედება მწვალებლობად განაცხადა. ის დასწინადა ბერების ლოცვის მეთოდებს და მათ მონათხრობებს სულიერი კაცის გროვნების შესახებ. ასევე ცდილობდა დაესაბუთებინა, რომ თაბორის ნათელი ჩვეულებრივი იყო და არა ღვთიური. ამ მწვალებლობის წინააღმდეგ გაილაშქრა წმინდა გრიგოლ პალამამ და გამოსცა თავისი საღვთისმეტყველო დასაბუთებანი. კონსტანტინოპოლის საეკლესიო კრებამ დაგმო ბარლა ამის მოძღვრება, მაგრამ ცდილობა კვლავ დიდხანს გაგრძელდა.
Саболот Змина Григол Паламам дамаджиребла дуарго агнишнули мцвалеблоба да мартхмадидеблобам кидев ертхел дамаджоба моибола. Дремандели дгис мпарвели змиданебис лоцвит да меохевит убалма. Дайцвас да дайпарос срулиет сакартвело. Аминь.